არის თავარი მოვლენა, კარგი მოვლენა? კარგი მოვლენა იყო მედიცინა. მარტო მედიცინა ხო არ იყო კაცო? აი ახლა რო შევილით ევროკავშირში, ეგ არის კარგი ყველაზე. ერთერაფერი არ გაკეთებულა ძესიერი. რა მშვიდობა იყოს და ხალხს უჭის. პურის ფული აღარ არის. აი უკიდურეს მდგომარეობაშია უკვე ხალხი მისული რა. ვიზები რო იხსნება ეგ ყველაზე თუ გაიხსნა დადებითი ყველაზე, თორა არაფერი არ არის დადებითი რა. ერთი ვიზები თუ გაკეთდა დანარჩენი სხვა არაფერი. ევროკავშირი და ევროკავშირთან ასოცირება. ქვეყანას არ აქვს რაიმე კარგი მიღწევა? მე რაღაც შევხედავა. სხვათ ხედავს არ ვიცი. მთავარი მიღწევა ქვეყნისთვის ის იქნებოდა, რომ ცოტა ეკონომიკისთვის მიეხედათ რა და ამ ხალხის გაჭირვებაში შესულიყვნენ და ცოტა ყურადღება მიექციათ, მაგრამ ეს არ მოხდა. ას გაგიხარდა. ახლა მე რომ ჩემზე რომ მიდგეს, არაფერი არ გაკეთებულა მოსახლეობისთვის.